άμα σου, ούτε εσύ κάνεις έτσι τελειρού. Τα θα καθώς μου. Το διζάλα ο κραβού, να σε βάλει. Μη έρθατε, αμή έρθατε. Βάζει έρθατε σπασαλά. Αμή γάτσιο σε ευρωπάσια γαμορτσιά ούλη είχο. Τα μάμε πίσκα. Ღონისძიება ეძღვნება ნეტარხსენებულ თამარ მეფეს, რომელსაც უდიდესი ღვაწლია ქართული ერის წინაშე და ქართულმა ავტოკეფალურმა ეკლესიამ ის წმინდანად შერაცხა და ამისათვის ჩვენც აღვნიშნა და ყოველწლიურად ვაკეთებთ ამ ღონისძიებას. ეს არის ბავშვების დიდი სურვილი, ჩვენი დიდი გამოძახილი და უდიდესი სურვილი მაქვს, რომ ჩვენ დავემსგავსოთ და ახლოს ვიყოთ თამარ მეფესთან რწმენით, სიყვარულით, სიკეთით, ყველა იმით, რაც მას გააჩნდა, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება ამ დღევანდელ დღეს ქართულ ერს, სწორედ წმინდა თამარის მეოხებით დახმარება. თამარს იცნობენ ახალგაზრდები და დღევანდელი ეს ღონისძიება სწორედ ამაზე მეტყველებს. თამარი იყო არა მარტო საქართველოსათვის ესე წარმოჩენილი, გამოჩენილი პიროვნება, არამედ მან ისეთი კვალი დატოვა საქართველოს ისტორიაში, რომელსაც შემდგომ საუკუნეების განმავლობაში ეს კვალი კიდევ უფრო ხმამდებოდა და კიდევ უფრო ზნერდებოდა. დღევანდელი ღონისძიება ძალიან ლამაზად, ძალიან კარგად, ძალიან შინაარსიანად და მრავალმხრივად წარმოადგინა ახალგაზრდებმა თამარის ცხოვრება და მოღვაწეობა.